შეიბრა ცოდვილი. Მიიქცენ ცოდვილნი ჯოჯოხეც და ყოველნი წარმართნი, რომელთა დაჰვიწყები ეს ღმრთისა. Რამე თუ არასრულიად დაივიწყოს გლახაკი და თმენაი დავრდომილთაი, არა წარწმდეს სრულიად. Აღდე გუფალო, ნუ ძლიერობნ კაცი, ისაჯნეთ წარმართნი შენ წინაშე. Დაადგინე უფალო ჯულის მდებელ მათზე და გულის ხმახვეთ წარმართთა, რამე თუ კაცნი არიან. Რადმე უფალო დასდებ შორს და უგულებელს მყოფ ჩვენ ჯამსაოდენ ჭირისასა. Ამ პარტავნებასა უღმრთო ისასა, შეიწუვინ გლახაკი, შეპყრობილი ზრახვათა მათგან, რომელთაც აზრახვენ, რამე თუ იქებინ თავი მის თქმათა შინასულისათვის ისათა და უღმრთოი იკურთხება. Განარისხა ცოდვილმან უფალი, მრავლითა გულის წრომითა მისითა არა გამოიძიოს, არა არს ღმერთი წინაშე. Ილწარიან გზანი მისნი ყოველსავე ჟამს, მიღებულ არიან სამართალნი შენნი პირისაგან მისისა და ყოველთან ერთა მისთა ზედა იგი ეუფლებინ. Რამე თუ თქვა გულსა შინათვის, არა შევიძრა მე თესლითი თესლამდე თვინი ერძვირისა. წყევითა და სიმწარითა და ზაკუბითა სავსე არ სპირი მისი, ენასა მისა ქვეში არს შრომაი და სალმობაი. დაჯდეს იგი მზირად დიდართა თანა, ფარულად მოკვლად უბრალო ისა, თვალნი მისი ლახაკს ახედვენ. Მზირინ ფარულად, ვითარცა ლომი საყოფელსა თვისა. მზირინ იგი მიტაცებად გლახაკისა და მიზი გულის. მახითა თვისითა დაამდაბლოს იგი, დამდაბლდეს და დაეცეს რაჟამს ეუფლებების იგი. Რამე თუ თქვა გულსა შინათვისა, დაუვიწყები ეს იგი, არა გიიქცი, არა ხილვად სრულიად. Აღდე გუფალო და ნუ დაივიწყებ გლახაკთა შენთა სრულიად. Რადმე განარისხა უღმრთომან ღმერთი, რამე თუ თქვა გულსა შინათვისა, არა გამოიძიოს. Ხედავ შენ, რამე თუ სალმობასა და რისხვასა განიცდი, რა ითამცა მოგეცა შენ იგი ხელთა შენთა. Შენ და დაშთომი ვარს გლახაკთა, როგორსა შენ ეღავ მწე. შეჰმუსრემ კლავი ცოდვილისაი და უკეთურისაი, იძიოს ცოდვაი მისი და არა იპოვოს. უფალი მეუფე არს უგუნისამდე და უგუნითი უგუნისამდე წარწყმდენ წარმართნი ქვეყანით მისით. ნებაი გლახაკთა ისმინე უფალო, გამზადებასა გულისა მათისასა ერჩდა ყური შენი. განკითხვათ ობლისა და გლახაკისა, რაითა არა დაჰრთოს კაცმან ყოლაცამ დიდრად სიტყვა იქვეყანასაზე. Мы не до мозгового уровня стояли. Мы не могли сказать, что это не работает. Мы не могли сказать, что это не работает. Мы не могли თუ გსურთ მონაწილეობა მიიღოთ ფილმში მაქთის, ჯეოსელის და ბილაინის აბონენტებმა შემდეგ ნომერზე 090-1033 ზარისპირებულება 1 ლარი.
Ეთერშია საქართველოს საპატრიარქოს რადიო ივერია. FM 105.5-ზე. ლოცვა სულის საცხონებელია. გულწრფელად და მხურვალედ მლოცველი გული თავად უფალს ეჩურჩულება და მისგანვე ძლიერდება. ჩვენი წინაპრები დღეღამის განმავლობაში შვიდჯერ ლოცულობდნენ. ფსალმში ცხომ ასე ბრძანებს დავით წინასწარმეტყველი. შვიდგზის დღესაშინა გაქებდე შენ. შვიდგზის ლოცვას განსაკუთრებული ძალა გაქონდა.